მეგობარმა მითხრა, რომ ამან და ამან გზას კარგი ძაღლები ყავთო და კარგი მოვლილებიო და იმის მეშვეობით მოვხდით აქ. ეს ძაღლი რატომ? აი ეს საერთოდ ბავშვობიდან მიყვარს კავკასიური ნაგაზები, უფრო უპირატესობა არის ჩემთვის. და მაინც და მაინც ეს იმიტომ ალბათ რა. სად მიყავთ? მე მყავს ფონიჭალაში. სახლში, კერძო სახლი გაქვთ თუ როგორ? კი. ეზოსთვის. და ვცდილობ რომ მივიჩვიო და რომ წავიყო. თამაზელის ბარაშვილის თავშესაფრიდან ძაღლის წაყვანამდე მსურველებმა წინასწარი გასაუბრება უნდა გაიარონ. ამ ყველაფერზე უფრო დაწვრილებით თავშესაფრის დირექტორი გვესაუბრა. წაყვანა ხდება ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მოვიდეს თავშესაფარში დაათვალიეროს ბინადრები, თუ რომელიმე ძაღლი ან ლეკვი მოეწონება, მას შემდეგ გადის ჩვენთან გასაუბრებას. ანუ ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ ან ძაღლს ან ლეკვს თუ აიყვანს, კარგად მოვლის და იყოლება კარგ პირობებში და რამდენად კარგად იცის მოვლა. თუ არ იცის მოვლა და უნდა ძაღლის აყვანა სული და გულით და უნდა რო იყოლიოს სახლში და კარგად თუ მოვლის, ჩვენ თან გადის კონსულტაციას, ანუ ჩვენ ვასწავლით როგორ უნდა მოუვაროს ძაღლი. ჩვენგან გაჩუქებულ ძაღლებს ჩვენ პერიოდულად ვამოწმებთ, ორ თვეში, სამ თვეში ერთხელ. 2002 წლიდან დღემდე თავშესაფარმა ძალიან ბევრი ძაღლი გადაარჩინა სიკვდილისაგან და ძალიან ბევრ ძაღლს მოუძებნა ახალი პატრონი. თამაზელის ბარაშვილის ძაღლების თავშესაფარში ამჟამად 300-მდე ძაღლი და 30 ლეკვი ბინადრობს. თავშესაფარში მოხვედრილ ძაღლებს თავდაპირველად ლაბორატორიული შემოწმება უტარდებათ. დაავადების აღმოჩენის შემთხვევაში მათ სპეციალურ კარანტინის ზონაში გამოჯანმრთელებამდე ათავსებენ. აქვეა სპეციალური ზონები ლეკვებისათვის, ჯიშიანი და ავი ძაღლებისათვის. ასევე ნახავთ სპეციალურ ოთახებს მშობიარე და გადაუდებელი დახმარების საჭიროების მქონე ძაღლებისათვის. ამ ტერიტორიაზე განლაგებულია სამშობიარო ბლოკი. ეს სამშობიარო ბლოკი არის მოთავსებულია შიგნით ყუთები, საწოლები, რბილი. განთავსებულია იმისთვის არის სამშობიარო ბლოკი უფრო სწორედ, რომ მშობიარი ძაღლი თუ არის ვინმე ტერიტორიაზე, მაგალითად ამ ქუჩიდან მოყვანილი, ჩაბარებული და დღესდღეზე რომელიც ელოდება ლეკვებს, ანუ ვათავსებთ სამშობიარო ბლოკში და უზრუნველყოფთ სითბოს, კარგ საკვებს და ასე კარგ პირობებს, რომ გააჩინოს ლეკვები. ეგ არის ვიპი. ვიპს ვიყენებთ როგორც სამზარეულოს ძაღლებისთვის ვხარშავთ საჭმელს და ასევე ვიყენებთ როგორც პალატას. რომელი ძაღლიც არის მცივანა გარეთ პირობებში ვერ აძლევს ეზოს პირობებში, ჩვეულებრივად ღამე იძინებენ ვიპებში და დარბაზებში. მოთავსებულია ისეთი ყუთები და პადონი. ეს არის დახურული ვოლიერები, სადაც იმყოფება ჯიშიანი ძაღლები, რომელიც არის აგრესიული, რომ ამ მნახველებზე არ გაიწვიოს და თანამშრომლებზე, ჩვეულებრივად ჩერდებიან ვოლიერში და დღეში 3 საათი ვასეირნებთ ხოლმე სტადიონზე მორიგეობით, სასეირნო მოედანზე. აქეთ არის კლინიკა. თავშესაფარს ყავს 3 ვეტერინარი. ქუჩაში უპატრონოდ მოსიარულე ძაღლებთან ერთად თავშესაფარში ახალი ბინადრები ოჯახებიდანაც ხვდებიან. თემურ მამოევი ჩვენთან საუბარში ერთ-ერთი ძაღლის ისტორიას იხსენებს, რომელიც მეპატრონემ თავშესაფარში კიდურების დაზიანების გამო ჩააბარა. დევს ქართული ნაგაზი. სახელი ჰქვია ბოთე. პატრონმა მიატოვა იმის გამო, რომ ძაღლს ჰქონდა კანის დაავადება და ასევე ჰქონდა ფეხის განგრენა. მოიყვანა ისეთ მდგომარეობაში, დატოვა თავშესაფარში. ანუ ფეხის პრობლემა ჩვენ მოუხსენით, ანუ მოვუვართ, ისე ვთქვათ. გაუკეთდა ძაღლს ოპერაცია, ამპუტაცია ფეხის და ძაღლი ცხოვრობს სამი ფეხით. და ეხლა კანის პრობლემა და იმასაც ვცდილობთ, რომ ეგ მდგომარეობიდან გამოვიყვანოთ. ბევრი აბარებს თვითონ პატრონი თავის ძაღლს, ანუ სხვადასხვა გარკვეული მიზეზების გამო. არის საპატიო მიზეზი და არის ისეთი მიზეზი, რომელსაც ანუ ჩვენ არ ვთვლით საპატიო მიზეზს. მაგალითად საპატიო მიზეზი არის ის, თუ ძაღლი იზრდებოდა სახლში და მაგის პატრონი დაიღუპა და ძაღლი დარჩა უპატრონოდ. და ძირითადად ძაღლები ხვდებიან თავშესაფარში იმის გამო, რომ მაგალითად, ანუ ლეკვობიდან იყიდა ლეკვი, ან ვინმე აჩუქა, იყო პატარა, ერთობოდა, თამაშობდა, ანუ თვითონ დროსაც ატარებდა. ლეკვი რო წამოიზარდა, მერე უკვე ლეკვის ძაღლზე იძახდნენ უარს და ხან ქუჩაში აგდებდნენ, ხან პირადად ჩვენთან მოყავდათ. და ქუჩაში გაგდებული ძაღლები კიდე შიმშილისაგან კვდებოდა. ზოგ ძაღლზე მანქანა ქონდა დაჯახებული. ამ დროისათვის თავშესაფარში ძაღლებთან ერთად ხუთი მურა დათვი ბინადრობს. ისინი აქ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მოხვდნენ. პირველი დათვი მოხდა თავშესაფარში, ანუ იყო მოსიარული ცირკის დათვი, ბელი იყო. ანუ ცირკის თანამშრომელი იყო, ისე ვთქვათ. და მუშაობდა ცირკში და მას შემდეგ რო წამოიზარდა უკვე ვინც იყო ამის პატრონი, ვინც ზდიდა, ანუ შეეშინა იმისა, რომ დათვი უკვე გაიზარდაო და შეიძლება ვიღაცას გაიწიოს ან რამე ჩეპერო არ მომხდარიყო. მერე გადაწყვიტა ამ დართვის ჩაბარება. მოიყვანა ჩვენთან თავშესაფარში. 10 მაისს აქვს დაბადების დღე ბალოს და უნდა ავუღნიშნოთ. ერთი წელიწადია ცხოვრობს ჩვენთან. მეორე დათვი მოხდა, ეს პირდაპირ რო არის ბალუ ქვია, ძუარის, ქუთაისის ტყე-პარკიდან წამოიყვანეს ჩვენთან. ანუ ის იქ იყო ცუდ პირობებში და გადმოიყვანეს ჩვენთან თავშესაფარში, მაგის გვირიზე. მესამე დათვი ჩამოიყვანეს ლანჩხუთიდან. და მეოთხე და მეხუთე დათვი იმიდან, ერთი ბათუმიდან, აი ეს პატარა ბელი ბათუმიდან ჩამოიყვანეს, ყავდა ფოტოგრაფს, ბულვარზე დადიოდა ხოლმე და სურათებს იღებდა ხოლმე. ძაღლების თავშესაფარი 2004 წელს თამაზ ელიზბარაშვილის მიერ დაარსდა და დღემდე დამფუძნებლის მიერ ფინანსდება.